ეს პროგრამა არის ბიბლიური ისტორიების ადაპტაცია. მასში შენარჩუნებულია ამ წიგნის სული. ზოგიერთი სცენა შეიცავს ძალადობას. წინა სერიებში. იესო. ჩვენ ახალი წესები გვებოძა. შენ უნდა დაიპყრო. აღთქმული მიწა აბრაამისთვის და მისი შთამომავლობისთვის. იესო. ჩვენ უნდა ავიღოთ იერიქონი, მარტო ის არის ჩვენსა და ჩვენთვის აღთქმულ მიწას შორის. უფალმა ზღვაშუაზე გაყომოს ესთვის. შენთვის. ის ქვას გააბობს. სანამ უფლის მორჩილები ვართ, ყველაფერი შესაძლებელია. ისრაელი, ისრაელი. სამსონ ღმერთს უნდა რომ რაღაც გააკეთო. შენი არსებობის მიზანი ებრაელების ფილისტიმელთაგან დახსნა. ღმერთი არის ჩემს გვერდით, დალილა. თუთმას შევიჭრი. უფალი ძალას წამართმევს. შენმა ღმერთმა მიგატობა. არა. მას უნდა რომ ყველა თქვენგანი გამანადგურო. რა გსურთ? მეფე, მეფე, ვინ ისაუბრებს ღმერთთან შენ შემდეგ? ფილისტიმელების წინააღმდეგ ვინ გაგვეწყვება? საულ, გაკურთხებ შენ ისრაელის პირველ მეფეთ. ნება მომეცი მე, უფლის წინასწარ მეტყველს. გიჩვენო გზა ჭეშმარიტი. ბიბლია. მეოთხე სერია. სერიალს წარმოგიდგენს საიტი Mundo Studios J. გახმოვანებულია Ajara.net.com-ის მიერ. კაცები მზადარიან. მზადარიან. სამუელი სადარის. აქ უნდა იყოს. უფალს თავდასხმამდე უნდა შევწირო შესაწირი. მეც ვეღარ მოვიცდით. საულ, დაე ღმერთმა მოგიტევოს. სამუელ, სადიყავი. შვიდი დღე გელოდით. შვიდი დღე. ჩემი ხალხი გარბის. ჰოდაიყავი მეფე. მღვდლის საქმე მე მომანდე. ფიქრობ რომ ღვთისთვის შენი შესაწირი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ჩემი? სამუელ. უფალი გაძლებს მითითებებს. მოკალი ყველა და ყველაფერი. საულ, საულ, ღმერთი არ ჩვენთან. იმის ნაცვლად რომ ყველაფერი უფლისთვის შეეწირა, საულმა დართონება თავის ხალხს ნადავლი თავად წაეღოთ. ერთადერთი დავალება გქონდა, ერთი მარტივი დავალება უფლისგან, გაგენადგურებინათ ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ყველაფერი შევასრულეთ. მას რატომ მეცმეს თუ როგორ კიკინებს თხა, როგორ ბუბუნებს საქონელი და ბღავის წყვარი? ნოცუმ კუდარ სტირილი შეუძლია. და ვინ არის ეს წარმართების მეფე? ვინ არის? მის მოკვლას მოგვიანებით ვაპირებთ. როცა უფალი ამბობს შეინდე, შენ მას ინდობ. როცა ამბობს მოკალიო. სამუელ. შენ წინასწარმეტყველი ხარ. მე კი შენი მეფე ვარ. რასაც უფალი გაძლევს, შეუძლია წაგართვას კიდეც. ეს ღვთის სიტყვებია თუ შენი? შენ შთამომავლებს შეეძლოთ ათასობით წლები ემართათ. მაგრამ დღეს... უფალი შენ მიგატოვებს. კიდევ მეტი ღვთაებრივი სიტყვები. უფალი ძალა უფლებას გართმევს. მას ისეთი ადამიანი სჭირდება, ვინც მოუსმენს.
ღვინო მომართვით. დიახ ბატონო. ვერ გაიგე? ღვინო. დიახ ბატონო. იქნებ ვიჩქარე. პატიება უნდა ვთხოვო. სამუელი მომგვარე. ეს წავიდა ბატონო. წავიდა. Samuel. Opala. Megona Schengen sakhurebode. როდესაც შენთვის ვიბრძოდი შენ სამფლობელოს ვაშენებდი ჯაბუკო რა გქვია დავით ესერ ჩემი სახელია დავითი. იმისთვის რომ თავისი ხალხის გული მოეგოს, საულმა ღვთისბრძანება არ შეასრულა. ახლა უფალმა თავის წინასწარმეტყველს უბრძანა, ახალი მეფის პოვნა. შენ, დავით ბეთლემიდან, გაკურთხებ მე შენ ისრაელის შემდეგ მეფედ. მას შემდეგ რაც საული მოკვდება. მამა, კარგად ხარ? მითხარი, რა გჭირს? არაფერია. დიდი გამარჯობა მოვიპოვეთ. დასვენება მჭირდება. ესაა და ეს. ძილი. ძილი. უფალო. შენ უნდა შენს მსახურს. ამასობაში დავითი საულის მსახური გახდა. მეფე, რომელიც ეცდის. იმისთვის რომ აღთქმული მიწა დაიბრუნონ, ებრაელებმა ფილისტიმელები უნდა დაამარცხონ. მაგრამ უფალმა მეფე მიატოვა. მას კი მოუწევს უძლიერეს ფილისტიმელთან შერკინება. გოლიათთან. ვინ შემებრძოლება? თუ გამიმკლავდება და დამამარცხებს, თქვენი მორჩილები გავხდებით. და თუ მე გავუმკლავდები და დამამარცხე, თქვენ გახდებით ჩვენი მორჩილები და გვემსახურებით. მას ვიღაც უნდა შეებრძოლოს, უკან იონათან. ეს ვინც მას დამამარცხებს, მდიდარი გახდება. ებრაელებს მებრძოლი არ გყავთ? მეგონარ ჩეულიერი იყავით. მე შეგებრძოლები. დავით, შენ მებრძოლი არ ხარ, უბრალო მწყემსი ხარ. ჰო, მე მწყემსი ვარ. მე ვიცავდი ფარას. უფალი კი მე დამეცავს. სად არის თქვენი რწმენა? სად არის თქვენი ღმერთი? მას მოვკლავ. ეს წაიღე. აბჯარი არ მჭირდება. უკუნეთი სიბნელით მოცულ ხევში დავაპიჭებ, მაგრამ ბოროტება არ მაშინებს.
რადგან შენ ხარ ჩემთან. შენი ოჯახი და კვერთხი მან უგეშებენ. ზეთი მცხე თავზე. ჩემი სასმისი პირამდე ასავზე. რაც კარგი და კეთილია, ის გამომყვება მთელი ჩემი სიცოცხლის დღეების მანძილზე. ისრაელმა თავისი ჩემპიონი იპოვა. დროს ნუ მაგარგინებ, პატარა ბიჭო. სიკვდილისთვის ძალიან ახალგაზრდა ხარ. მე შეგებრძოლები. Мама, მან გამარჯვა. დავითმა გამარჯვა. ახლა კი მონებად ვაქციოთ. დავით, საულ. ჩემი მგელი ცხრის ტყავში. შენ ჩემი სამეფო გადაარჩინე, პატარა მებრძოლო. გავიქცეთ ძმაო. დავითი წლების მანძილზე იბრძოდა საულის ბრძოლებში, ფილისტიმელების წინააღმდეგ. ის ხდება მებრძოლე. ლიდერი. გმირი. საულ, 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 საულ. საულმა ათასობით მტერი შემოსრა. მამა მათი ხმა გესმის? ა, მესმის. დავით, დავით, დავითმა 10,000-ობით მტერი შემოსრა. დავით. მან ქება დაიმსახურა. დახტეც ხომ არ დავუთმო. დავით, დავით. მეგონა ცხენიდან ჩამოვარდი. ჩამოვარდი ცხენიდან. მგონი დაცემისას კაციც მოვკალე. ერთ მომენტში ჩემ წინ ორი კაცი იყო. დავით. მოდი ჩემთან. შენ. ისევ ჩემპიონი ხარ. ათასობით კაცი მოკალე. 10,000-ობით. მართალია. 10,000-ობით. ჩვენი ხალხი მადლიერია. უფლის მადლით. მინდა რომ დაგაჯილდობა. ჩემი შვილის მიხალის ხელს გთავაზობ. ეს დიდი პატივია თქვენ ბრწყინვალებო. დავით.
ახლა ძმები ვართ. სამაგიეროდ კი. ასი მკვდარი ფილისტიმელი. რა სიტყვი? შენი ხელით მოკლული. მამა. მან უკვე საკმარისად გარისკა თავისი სიცოცხლე, არა? იქნებ ვეღარ დაბრუნდეს. ღვთისნებით დაუბრუნდები. ღვთისნებით. მასავეთ გიყვარს არა? ასე. როგორც კაინს უყვარდა აბელი. მას ჩვენი გვირგვინი უნდა. ნუ თუ ამას ვერ ამჩნევ. არა, ეს ორივე სერტკულია. სიცრუეა. ქალბატონო, ის დაბრუნდა. დავითი, ის დაბრუნდა. დავითი დაბრუნდა. მოკრძალებული საჩუქრები მეფისთვის. ეს კი. ასე მეომრისგან სახსოვრად. ასი მეომრისგან, 200-ისგან. ღმერთი იყო ჩემთან. მიხალ. გამეცალეთ. ყველა. გამეცალეთ. მამა. შენ ეშმაკს ყავხარ შეპყრობილი. დავითის გარეშე მონები ვიქნებოდით. შენ კი მეფე არ იქნებოდი. ასე კი შენ ვერ გახდები მეფე. მამა თქვენს დავითის ნახვას ურს. არ შეიძლება. ის თავს შეუძლოდ გრძნობს. შეუძლოდ გრძნობს? ანუ ავად არის. კარგი. ვნახოთ, ვნახოთ. ვნახავთ. ავადა არა. დავით. დავით. ხო. ასე. შენ მას გაქცევაში დაეხმარე. გერჩევნია დედოფალი გახდე, ვიდრე მამა შენი იყოს მეფე. არა. შენ საკუთარ ძმას უღალატე. მამა, დაწყნარდე. ასე. ჩემი შვილებიც კი ჩემ წინააღმდეგ არიან. დავით. სადაც არ უნდა იყო, მაინც გიპოვე. მაინც გიპოვე, გესმის? საული მეფე დაკურთხას იმისთვის, რომ ებრაელები ფილისტიმელების ტყვეობიდან დაიხსნა და დაებრუნებინა აღთქმული მიწა. მაგრამ ახლა ის დავითზე ნადირობით არის შეპყრობილი. მღვდლებო! მეფეს თქვენთან საუბარი სურს. კამ
გამოდი, სწრაფად. დავითი აქ იყო არა. თქვენი შეიფარეთ. ეს უფლის სახლია. აქ თავშესაფარს ყველას ვაძლევთ. მოკალით. მე ვთქვი მოკალით მეთქი. ყველა მოკალით. მე შენი პირველი მსახური ვიყავი, უფალო. ყველაფერს ვაკეთებდი, რაც შემეძლო. მაგრამ როგორ ჩანს, ეს საკმარისი არ იყო. უფალე, ჩემს გვერდით არის. უფალო. გესმის შენი მსახურის. მეფეო. დავით. რატომ მეძებ ყველგან, სადაც კი წავალ? შემეძლო მომეკალი. შენი სიცოცხლე. ჩემს ხელთ იყო. მაშ რატომ არ მომკალი? დაეუფალ მაგან გსაჯეს შენი ბოროტებისთვის. მარტო ცოდვილები ჩადიან ბოროტ საქმეებს, ასე რომ მე არ შეგეხები. დაუფალი დაგაჯილდოვებს და მეფე გახდები, არა? შენ ხარ ჩემი მეფე და ჩემ შთამომავლობას მოკლავდა გვარსა მოწყვეთ? არასდროს. არა, ვფიცავ. არა. მოდი. მოდი. სახლში დაუბრუნდეთ. რატომ დაინდე? როცა შეგეძლო მოგეკლა. იმიტომ რომ ის ღვთის რჩეულია. მარტო უფალს ძალუც მისი ბედის გადაწყვეტა. მამა. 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 ფილისტიმელების ჯარი გვიახლოვდება. გილბოას საზღვართან არიან. იონათან. დავითი ახლოს არის. დაივიწყე დავითი. შენი სამეფო უნდა დაიცვა. ეს შენი მოვალეობა. გესმის? მართალი ხარ. ბრძოლისთვის უნდა მოვემზადოთ. აცნობე ჯარისკაცებს, რომ გილბოასკენ მივემართებით გამთენიისას. სერიალს წარმოგიდგენთ საიტი Mondo Studios-ში. გახმოვანებულია აჭარა.net.com-ის მიერ. იონათან, თავი გადაირჩინე. არა, ჩვენ ერთად უნდა ვიდგეთ. მამა, მიდი. მიდი. ისროლეთ. იონათან.
იონათან. იონათან. იონათან, იონათან. ჩემო ბიჭო. არა. რატომ? უფალო ჩემო, იმდენად დიდია ჩემი ცოდვა, რომ მთელი ისრაელი ჩემ გამოიტანჯება. ჯარი დამარცხებულია ფილისტიმელების მიერ. და საული მკვდარია. ხარობ იმის სიკვდილით, ვინც ღვთის მიერ არის მირონცხებული. და იონათანი დაატყვევეს. მომაშორეთ. როგორ დამარცხდნენ ძლიერები? სახლში მივდივართ. შენს ხალხს ჭირდები, რომ ისინი დაიცვა და გააერთიანო. ჩვენი დრო მოვიდა. დიახ, ჩემო მეფეო. მეფე დავით. დავითს მიმდევრები გამოუჩნდა, მაგრამ იმისთვის, რომ ისრაელი გააერთიანოს, პირველ რიგში მას დედაქალაქი სჭირდება. იერუსალიმი, ჩვენი ახალი სახლი. მთავარია ის ავიღოთ. და ეს როგორ უნდა მოვახერხოთ? არსებობს ერთი გზა. დაღამებამდე მოვიცადოთ. ახლა როგორ მოვიქცეთ?
აკეთ. ისრაელისთვის. განგაში. ისრაელი. ამიერიდან იერუსალიმი დავითის ქალაქი გახდა. ახალი ცენტრი ებრაელების ძალისა. და სახლი მათი ღმერთთან კავშირის სიმბოლოზე. აღთქმის კიდობანი. შენი ცოლი ზედმეტად ლამაზია შენთვის. მართალია. მეფეო. წამოდი. წინააღმდეგი ხომ არ ხარ? მე ვარ წინააღმდეგი. მართლაც რომ ღმერთი არს ჩემთან. მეფეო. წინასწარმეტყველო. შეხედე. ჩემი ტაძარი. კიდობანისთვის. ღვთისთვის. მსგავსი არავის უნახავს. ღამე უფალი მესაუბრა. მაყოფილი ამის შვილებით. მან თქვა რომ დავითის გვარი მუდამ მართავს ისრაელს. დიდება უფალს. შენი შვილი იქნება მეფე. ტაძარს შენი შვილი ააშენებს.
ჩემს დაძარს, ღვთის დაძარს. ღვთის დაძარს. ჩემი სამეფო სამუდამოა. გმადლობ ნათან. ბატონო, როგორც მიბრძანეთ? დაგვდოვე. ბერსაბე. თქვენ უდიდებულესობა. დავითი. ჩემი ქმრისგან სიახლე ისმის? არა. არ ინერვიულა, ურიას ყველაფერი კარგად აქვს, მიუხედავად იმისა, რომ შორეულ მიწებზეა. მტერზე ბრძვის. შენ მას არ გაყევი. რატომ უნდა გავყოლოდი? მე ბევრი მამაცი მეომარი მყავს. ჩემი ქმრის ერთგული ვარ. მაგრამ ხარ თუ არა მეფის ერთგული? ეს ცოდვა. ვერავინ გაიგებს. ბერსაბე დაფეხმძიმდა. უფლის რჩეული მეფე. მის მითითებებს არღვევს. ორია, ჩემო მეგობარო, გამარჯობა. მე ძახდით მეფეო. ომში წარმატებები გვაქვს თუ არა? დიახ, დიდი. დამხედართ მთავარი ჯოვაბი, მისი თქმა ყოფილი ხარ? დიახ. შენი მებრძოლები მამაცად იბრძვიან, შვენიერია. სრულ მოხსენებას დილით გააკეთებ. ახლა დარწმუნებული ვარ, ცოლთან წასვლა გირჩევნია. ჩემს ცოლთან არ შემიძლია დარჩენა. სანამ ჩემი მებრძოლები ომში არიან და მტერს ებრძვიან. ეს წმინდა ბრძოლაა. როგორ შემიძლია სახლში წავიდე და ღამეს ჩემს ცოლთან გაბატარო? სწორედ ამიტომ გაფასებულია. მაგრამ როგორც კაცი კაცს, ვინ გაიგებს? მე მეცადინება. მართალი ხარ. დავლიოთ. ღვინო. რადგანაც დავითმა ვერ დააძალა ურიას ცალთან ღამე გაეტარებინა, მან სხვა გამოსავალი ეპოვა იმისთვის, რომ მისი ღალატი დაეფარა. მხედართ მთავარა ჯოვაბ. გიბრძანებ ურია გაგზავნოთ ყველაზე მწვავე ბრძოლის ველზე და იქ სასიკვდილოდ მიადოვოთ. უფალი არს ჩვენთან.
ანუ თუ ფიქრობ რომ იმ ბოროტების ამალვას შეძლებს რაც ჩაიდინე. უახლო ეს მეგობარს ორიას ყველაფერი წაართვი. ის კი ერთგულად გემსახურებოდა. მე მას ვაფასებდი. ვითომ? ჩვენ მას სწორი წაართვი ისევე როგორც ციცოცხლე. წინასწარმეტყველო, გგონი არ მომფალი ვერ ხედავს. ის მელაპარაკება. უბედურება ელის შენ სახლს, რადგან შენ უფალი უარყავე. არა. შენ შვილს დაკარგავ. მაგასაც ვნახავთ. ყველაფერი წაიღე. მაგრამ გთხოვ ბავშვი შეინდე. მითხარი. მითხარი, რა გავაკეთო? ჯერ კმარი. ახლა შვილიც. ჩვენ დაწყევლილები ვართ. მე ხომ მირონცხებული ვარ. უფლის რჩეული ვარ. მეფე უფალზე მაღლა ვერ იდგება. უნდა გემართა მისი სახელით და არა შენით. ყველაფერი დამთავრდა. ხალხი ნახავს რომ უფალმა მიგვატოვა. წინასწარმეტყველო. დამეჯერე, მიუხედავად იმისა რომ სუსტი ხარ, მას შენ უყვარდი. შენ მის ხალხს მიუძღოდი დედამიწაზე. ანუ გეშეთ ერთმანეთი. თქვენ შვილი კიდევ გეყოლებათ. ხილად იყავი სალამან. ითამაშეს. ეს ღვთის სახლია. ერთ დღესაც ეს მას ააშენებს. სალომონი ააშენებს ტაძარს. მაგრამ მამამისის მსგავსად ვერ შეასრულებს ღვთის მითითებების ბოლომდე. შემდეგ სერიაში. ნაბუქოდონოსორ მეფეს დაიმორჩილეთ. უფალმა გასაჭირი მოგვივლინა ბაბილონიდან. ტაძარი ეწვეს. ყველაფერი რისთვისაც ვიბრძოდით დაიკარგა. დანიელ, ჩემს უკან დადეკი. დაუბრუნდებით თუ არა იერუსალიმში. ჯერემაი ამ პირობა მოგცა. მე მას თავს არ დავუხრი. ესენი მოიხრიან ქეს ჩემს წინაშე. ახალი მეფე გამოჩნდება. და გაგვათავისუფლებს. თუ წინასწარმეტყველება არ იტყუება. თვეები ლოცვის გარეშე. სიტყვას უკან ვერ წავიღებ. ეს უბრალოდ მათ ერთმანეთს გამოცდაა. ეს მახეა, მათ ჩვენი სიკვდილის ვართ. მაგრამ უფალი არ მიგვატოვებს ჩვენ. ეს არ არის დასასრული. ეს მხოლოდ დასაწყისია. მეოთხე სერიის დასასრული გახმოვანებულია აჭარანეთკომის მიერ. სერიალზე მუშაობდნენ მსახიობები გიორგი წერეთელი და მარიამ გიორგობიანი. ხმის რეჟისორი ლერი შეწირული. თარგმნელი ნატალი შულაია.